რატო არ მითხარი ის სასიკვდილე ბეჟანაი შენ რო დაგადგა? ან მე რას მოვითრიე სახლში? მე რა მოგიტრია, თვითონ მოვიდა. მოვიდა არა, მოეთრა. კაი, რა ცოდოა. რა მაგის ბრალია მამამისი რო უარგისი და მიატოვა. ჩემ ქმარზე ამბობ უვარგისი იყო. აღარ არის შენი ქმარი. ხომ მიგატოვა? მიმატოვა არა, მე გავუშვი. რა გაცინებს ქალო, იქ არ იყავით ყველა რო გავყარელი. იქაც ვიყავი, შორდები და სოფელში მივდივარო რო გითხრა. აი რა, მე რას მატყუებ? შენ გონია არ გეტყობა რომ ნერვიულობ? მე შენს ადგილას შეურიგდებოდი. ხო და ბევრჯერ იქნები ჩემ ადგილას და მერე შეურიგდი ხოლმე. რატო? არა, არაფერი ისე გაცო ჩემთვის. რამე იცი? რო ვიცოდი ახლა გეტყოდი? და რატო არ მეტყოდი? იმიტომ რომ ბეჟანის ამბავი დამიმანე. აი მაგიტომაც. ხო დამღალეს ამ ბეჟანის ამბით. მიდი ლიო, გასაღები გაამზადე რა. რა დამიძახე? რა ვიცი კაცო, ლიუ ხარ თუ ევა, სულ მეშლება ხოლმე, ვერაფრით ვერ შევეგუე შენ სახელს. ციცო, ლიუ ვინ არის? არ ვიცი კაცო, შემეშვი რა. რა არ იცი? მახო მეუბნებოდა ბავშვს ლიუ დავარქვათო და ესე იგი ვიღაცა არის. ხო და მახოს კითხე და თუ სიმართლეს გეტყვის, მაშინ შეურიგდი ხოლმე. აი მე გამაგიჟებს ეს ხალხი.